მოკლედ, ჩამოვიდა როგორც იქნა მეგობრებო, ჩვენი გამოწერილი ლინზა, რომელზეც მინდა დღეს ვისაუბროთ. დაახლოებით 2 კვირა არის, რაც ველოდები ამ ლინზას და ზოგადად ამ თემას მინდა შევეხო, სანამ ანბოქსინგზე გადავალ. გამოწერები და ონლაინ შოპინგი ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი არის. შესაბამისად, მეც ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე ტექნიკის განახლება და ასე შემდეგ. და ნუ სანამ ეს 3 გემი გამოიცვლება, მე 2 თვითფრინავი და გადაიზიდება და მე ჩამოვა ხოლმე თბილისში. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეა და ონლაინ შოპინგი ერთ-ერთი სწრაფი სერვისი არის, მაინც აგვიანებს საქართველოში. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კომპანიები დაეწიონ და რაღაცა იქ აღმოჩნდნენ, სადაც ადამიანი ვითარდება და სადაც ადამიანი არის უფრო ხშირად. ამ შემთხვევაში ონლაინ შოპინგში. ხო და ამასობაში იმდენი გამოწერები მიწევს ხოლმე, რომ გამოთქმარო არის თუ იცით, აი ამდენ რაღაცა ამის გაკეთებაზე თვითონ ლარი რო ჩამრიცხოდაო, ამდენი ვიქნებოდიო, მეც ესე ვარ, ვფიქრობდი იმ დღეს რამდენი გამოწერები მიწევს ხო და მართლა თითოეულ გამოწერაზე რამე ბენეფიტის მიღება რო შეიძლებაოდეს გავფრინდებოდით ხო და ამასობაში გადავაწყვი ერთ ესეთ ძალიან კარგ და საინტერესო სერვისს ჩვენი მეგობარი იუნიკარდისგან, რომელიც თურმე ქულებს გაგროვებინებს, როცა ონლაინ შოპინგობ. ანუ აქამდე ხო იყო შესაძლებელი, რომ საქართველოში შოპინგისგან დაგეგროვებინა ქულები და შემდეგ საქართველოშივე გამოგეყენებინა. ეხლა კი იუნიკარდის პარტნიორ ონლაინ მაღაზიებში შედიხარ იუნიკარდის საიტიდან, აგროვებ ქულებს გამოწერისას და შემდეგ ამ ქულებს, ანუ რეალურად ფულს ხარჯავ საქართველოში ნებისმიერ იუნიკარდის პარტნიორ მაღაზიაში და ნუ ამ ქულებით, ანუ თანხით ყიდულობ ნებისმიერ ნივთს. ეს იქნება ნივთის სერვისის საწვავი თუ ასე შემდეგ. მე მგონი საკმაოდ პრაქტიკული რამეა და ძირითადად ალბათ ჩემი აუდიტს აიღებს, ანუ საწვავს გულისხმობ ამ დაგროვილ ქულებს, თუმცა ძალიან კარგია, რომ ზოგადად გააქვს შესაძლებლობა, რომ ტექნიკის გამოწერით დაგროვილი ქულებით ისევ ტექნიკა შეიძინო მაგალითად და რაღაცა ქართულ ტექნიკის მაღაზიებში შეიძინო იუნიკარდის პარტნიორ მაღაზიებში დაგროვებული ქულებით. მოკლედ, საკმაოდ დასაფასებელია ჩემი აზრით ის, რაც ვახსენე თავიდან, რომ იუნიკარდი ამ შემთხვევაში მიხვდა იმას, რომ ადამიანები თანამედროვე ცხოვრებაში ამ სერვისს აქტიურად იყენებენ ონლაინ შოპინგს გულისხმობ და ამ ადგილას ცდილობს რომ იყოს და შემოგთავაზოს თავისი სიახლეები. ძალიან დიდი მადლობა მას. ეხლა კი რაც შეეხება იმ ნივთს, ანუ კამერის ლინზას, რომლითაც დავაგროვეთ უკვე საკმაო ქულები იუნიკარდზე, გავხსნათ, ეს არის კამერის ლინზა, Sony-ს 50 მმ-იანი ლინზა და შეგვიძლია ერთად ნახოთ, როგორი შეფუთვით არის და მე როგორ მუშაობს. ესე იგი, ყუთში არის არა მარტო ლინზა, არამედ სხვა აქსესუარებიც, რომელიც ამ ლინზას მოყვებოდა თან. მოდი აქსესუარებით დავიწყოთ, იმიტომ რომ კარგი სატყილოს მოტოვება ბოლოსთვის მინდა. კლიზმა. ოღონდ ეს ის კლიზმა არ არის, რა თქმა უნდა, ეს არის კამერის და ლინზის კლიზმა, რომელსაც ასევე მოყვება საწმენდები და ესე ვთქვათ, პაკეტში შედიოდა ლინზასთან ერთად, თავისი ჩასადებით, საკმაოდ საჭირო რაღაცა. და რა თქმა უნდა, ფილტრი, UV ფილტერ, რომელიც ძალიან საჭიროა გადაღებებისას და ფილტრები ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად გადაღებებისას. რა თქმა უნდა, პარკები, რომლის გახეთქვაც ასე ძალიან გვიყვარს ყველას. საკიდი უბრალოდ და თავარი გმირი. Sony-ს 50 მმ-იანი f1 და 8 ლინზა. ამ ლინზაზე რა შეიძლება თქვა, რომ ესეთი როგორ თქვა, ხადავოი ლინზა არის, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ფოტოგრაფი თუ ვიდეოგრაფი მგონი პირველი ამას ყიდულობს ხოლმე, იმიტომ რომ საშუალო არის, ანუ ვინც ერკვევით კამერის ლინზებში არსებობს ფართე კუთხე, სიტყვაზე 8, 10, 12 და ასე შემდეგ და არსებობს ზუმი, ხო, 200 მმ, 400 მმ და ასე შემდეგ, მაგრამ 50 არის ის უნივერსალური, რასაც 50-კას ეძახიან. სამწუხაროდ რუსულად ამ ქვეყანაში და რაც ძალიან პრაქტიკული არის. განსაკუთრებით თორსა ავტოფოკუსი გაქვს და სტაბილიზაცია ძალიან კაი ამია, მოკლედ ეს 50-იანი ლინზა. ესეც ჩვენი ჯიგარი. საკმაოდ კარგად შეფუთული ჩამოვიდა, შეგვიძლია შევაფასოთ ხუთიანზე. ამასობაში, აი ნახეთ რამდენი დოკუმენტი არის საკითხავი. კითხულობს ამას ვინმე? ესეთი საყვარელი პატარა პრასტოი ხადავოი ლინზა ჩვენს ეკრანებზე. თავისი ბლენდით, ბლენდა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, თუმცა მზეში იღებთ, რა თქმა უნდა, ხუფი და თავისი საკეტი, რომ მტვერი არ შევიდეს. მაგრამ თუ მტვერი შევა, ამისთვის გვაქვს აი ესეთი რამ. საკმაოდ საყვარელი კომპაქტური ლინზა კამერასთან ერთად. სანამ ვიდეოს გავაგრძელებ, მინდა ესეთი რამე კითხოთ, რამდენიმე მითხრა უკვე და ვაპირებ ამის გაკეთებას და თქვენს როგორ ფიქრობთ, რამდენად საჭირო და კარგი იქნება ზოგადად კამერებზე საუბარი, თუნდაც როგორ გადაიღოთ, როგორ დააყენოთ, ესე ვთქვათ, სეტინგები, როგორ გაასწოროთ განათება და ასე შემდეგ. ამ თემაზე ზოგადად ვიდეო რამდენად საინტერესო იქნება და რა ვიცი, თუ იქნება ამის გამოხმაურება ისეთი, რომ გჭირდებათ, დავფიქრები და რაღაცა
პატარა მინი ტუტორიალს გავაკეთებდი, რაღაცა ელემენტარული ცოდნა რომ ამ მიმართულებითაც გავიღმავთ. მოკლედ, აი ესე გამოიყურება A7-3 თავისი 50-იანი ლინზით, შეგვიძლია ჩავრთოთ. ოჰო, გაასწორა ეგრევე. ავტოფოკუსი ნორმალურად სწრაფია. ანუ ძალიან სწრაფი არა, მაგრამ საკმაოდ დამაკმაყოფილებელია. 1.8 დიაფრაგმა თავისაშვება. დიაფრაგმა არის რეალურად რომ შევადაროთ თვალის გუგა, როცა მაგალითად სიბნელეში შევდივართ ხო ფართოვდება თვალის გუგა რომ დაინახოს ბევრი. ზუსტად იგივე პრინციპით მუშაობს. თუ სიტყვაზე 1.8-ზე ანუ მაქსიმალურზე ჩამოვწევთ, დიაფრაგმა იხსნება და შესაბამისად გულშევს მაქსიმალურ სინათლეს და რაც უფრო დაბალია დიაფრაგმა, მით უფრო კარგია. და მით უფრო ძვირი ძღლის ლინზები. ამ შემთხვევაში 1.8 დიაფრაგმა საკმაოდ კარგია, იმიტომ რომ მაგალითად 2.8 დიაფრაგმით ლინზებით საკმაოდ ძვირი ღირს და ნუ ეს არის 1.4 დიაფრაგმა, მაგრამ ავტოფოკუსი არ არის. ამ შემთხვევაში 1.8 ძალიან კარგია და პლუს ეს დიაფრაგმა ნიშნავს საფოკუსე მანძილს, რაც უფრო დაბალია დიაფრაგმა, საფოკუსე მანძილიც დაბალია, რაც უფრო მაღლა ვდით, მით უფრო დიდია და სხვათა შორის მაგალითად შუა დღეს დიდ განათებაში მზეში გადაღებისას ფეხბურთის სტადიონზე ან ასე შემდეგ უკვე მაღალი დიაფრაგმით გიწევთ გადაღება, იმიტომ რომ მაღალი შუქი შემოდის და რომ არ გადათეთრდეს ესე ვთქვათ გამოსახულება, ამიტომ. ბევრი დეტალია, მოკლედ ამის გარდა არსებობს ISO, შათერი, კადრი წამში, გაფართოებები, ასე შემდეგ და ამაზე უკვე შემდეგ ვიდეოებში თუ გადავწყვიტეთ. ნუ დიაფრაგმა ძალიან კარგია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ პატარა საფოკუსზე მანძილია და როცა ადამიანს უღებ ესე ვთქვათ უკან ბლარი რო ჩანს, ზუსტად ამის დამსახურებაა. ავტოფოკუსიც ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცით და აი მაგალითად უცებ ვაიღო ეხა 5-ზე ავტოფოკუსი, სხვათა შორის მაკროსაც არა უშავს, იმიტომ რომ ხო, რაღაცა 20 არა და 30 სანტიმეტრზე, 20 სანტიმეტრზეც საკმაოდ კარგად იღებს ფოკუსს. კარგია, ერთი ოჯახის წევრი შეემატა ჩვენს გუნდს. კარდი არ დევს, თორე გადაგიღებდი გიო და ჩაგვსვამდი. მოკლედ, ამისი ტესტი აქ ესეთ სიბნელეში არ გამოვა, მე დღის სინათლეზე და შემოვინახოთ შემდეგი ვიდეოსთვის ამისი ტესტიც და ასევე ზოგადად პატარა ტუტორიალის გადაღება კამერების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა დროებით მომავალ შეხვედრამდე.